საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე გოგა გომიაშვილი დღეს საკუთარ სახლში დაბდის 35 მეჩი გარდაცვლილი იპოვეს. ერთ-ერთი ვერსიით მან თავი მოიკლა გომიაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე სალომე ზურაბიშვილის მინისტრობის დროს იყო. მან თანამდებობა 2005 წლის მაისში დატოვა, რის შემდეგაც ბიზნეს სექტორში მუშაობდა. მინისტრის ყოფილი მოადგილის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე.